Majoritari deputatobis kandidatebi individualur saarchevno kampanias itsqeben dasakhelebul kandidatebshi jerjerobit koalitsias aravnis sheutsvia. Shezlebs tu ara opozitsia gamarjobas Tbilisis majoritarul olkhebshi da ra sheitsvala tsina archevnebtan shedarebit, rodesats opozitsiis majoritareb Tbilisi gamarjobis miqtseva uchirdat. Raton ver shedga majoritarebtan dakavshirebit saerto opozitsiuri shetakhneba. Tavar kitqvas David Usupashvili upasukhebs. Gadatsemis meore natsilshi dauqadages tu ara piradi sabanko angarishi politikuri mizezis gamo Nina Khatiskatsi gadatsem მაშინ მთავარი კითხვა. Товар კითხვას დავით უსუფაშვილი პასუხობს საღამოშტობის საბადო დავით. მოგესალმებით. დაიწყო დღეს უკვე თქვენი საარჩევნო კამპანია თბილისში. პირველ რიგში საინტერესოა როგორ აფასებთ ქართული ოცნების მაჟორიტარების შანსებს დედაქალაქში. დიახ, დღეს მე როგორც კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატს საბურთალო საარჩევნო ოლქში მქონდა პირველი შეხვედრა ამომრჩეველთან. მე გადავწყვიტე დღეს შეხვედროდი იმ ახალგაზრდებს რომლებსაც წელს პირველად ეძლევა საშუალება მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, ანუ მისცენ ხმა. და მე მათ ვუსურვე, რომ მათი არჩევანი იყოს სწორი და მათი არჩევანი იყოს საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ახალგაზრდებს ასეთ შემთხვევაში ეკისრებათ ზუსტად იგივე პასუხისგებლობა, რაც ნებისმიერ სხვა მოქალაქეს. ეს არის ძალიან საპატიო მოვალეობა. Და მე მიხარია, რომ კოალიცია ქართული ოცნების გარშემო ძალიან ბევრ სხვა ასაკის წარმომადგენელი მხარდამჭერებთან ერთად ძალიან ბევრი ახალგაზრდა და დარწმუნებული ვარ ახალგაზრდობა თავის სიტყვას სიტყვის ამარჩევნებში. როგორი ახალგაზრდების განწყობა, რადგან ეს არის თაობა, რომელზეც ძალიან ბევრს მუშაობს პირადად პრეზიდენტი და ნაციონალური მოძრაობაც? მათი გულის მოსაგებად. გულის მოსაგებად პირადად პრეზიდენტი ყველაზე მუშაობს, ყველას გულის მოგება უნდა, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ეს აღარ მუშაობს და განწყობა პრაქტიკულად ყველა სოციალურ ჯგუფში, ყველა რეგიონში, ყველა შეხედულების ადამიანში პრაქტიკულად ერთგვაროვანია. დღევანდელმა შეხვედრამ დაგარწმუნა თამაში? დღევანდელი შეხვედრა ის იყო ერთ-ერთი დამარწმუნებელი ამ საკითხში, იმიტომ რომ მე ვნახე შემართული ახალგაზრდები, რომლებსაც გაცნობიერებული აქვთ ეს პასუხისგებლობა, რომლებიც წუხან იმაზე, რომ მოქალაქის სტატუსით, ეს სრულფასოვანი მოქალაქის სტატუსით ცხოვრების ასპარეზზე გამოსვლა ემთხვევა ისეთ ვითარებას, როდესაც ქვეყანაში, სახელმწიფოში ამდენი რამ მოუგვარებელი, როდესაც გარკვეული გაგებით სახელმწიფოს ყოფნა ყოფნის საკითხები დგება, ამიტომ მათი შემართება და მათი ენერგია, რა თქმა უნდა, არის გადამდები და ყველა ასაკის ამორჩევლისთვის ეს არის მისაბაძი მაგალითი. ჩვენ უამრავ აქციაზე ვნახეთ უამრავი ახალგაზრდობა გამოსული ქუჩაში ძალიან ორგანიზებულად, ძალიან შემართულად. ამ თვალსაზრისით მე მახსენდება ის პერიოდი, როდესაც მეც ვიყავი ახალგაზრდა და ეს იყო დიდი ხნის წინ. Да, სწორედ ძალიან ადრეული ახალგაზრდობის პერიოდში მომიწია სწორედ პირველად მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში კანდიდატად ჩართვა. როგორც მას შემდეგ მე აღარ მიმიღია მონაწილეობა მაჟორიტარულ ოლქში არჩევნებში, ეს 1990 წელს, როდესაც მე უპირისპირდებოდი მაშინ კომპარტიის მოქმედ რაიკომის მდივანს. სამწუხაროდ დღეს ასეთი აზრიც გამიჩნდა, რომ პირადად ჩემი ახალგაზრდობა ისე იმასთან ბრძოლა შეეწირა, რითიც დავიწყე მე ცხოვრების ასპარეზი, როგორც ერთ-ერთმა მოქალაქემ ამ ქვეყნის 90 წლიდან. ვებრძოდით კომუნისტებს და დღეს ვებრძვით იმავე ტიპის მოვლენებს: ავტორიტარიზმს, ერთპარტიულობას, უსამართლობას, კანონის ფეხქვეშ გათელვას, სასამართლოს დამონებას. იგივე პრობლემები აქვს და მე ვწუხარ, რომ დღევანდელი თაობის ახალგაზრდებისთვის ეს პრობლემები ჩვენ ასევე მოვიტანეთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ კოალიცია ქართული ოცნება ამ პრობლემებს ერთხელ და სამუდამოდ დაასრულებს ამ ქვეყანაში. დაუბრუნდებით ჩემს შეკითხვას, რა შანსი აქვთ რეალურად თქვენი აზრით თქვენს მაჟორიტარ კანდიდატებს, რადგან გავიხსენებ წინა წლებს? მართალია ითვლება, რომ დედაქალაქი არის ოპოზიციურად განწყობილი ქალაქი, შეიძლება ითქვას ყველაზე ოპოზიციურადაც საქართველოში. მიუხედავად ამისა, როგორც წესი, ყოველ შემთხვევაში ბოლო ორი არჩევნების დროს გულისხმობ 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებს და გულისხმობ 2010 წლის ადგილობრივ არჩევნებს. ოპოზიციურ კანდიდატებს მაჟორიტარულ ოლქებში ძალიან უჭირდათ გამარჯვება. რა შეიცვალა ახლა?
Первое, что я изучал, из политику Ринзала, Ромелиц, Сагутар Таус, Тавазубда, Амурчевел, Серчем Тхуашицам, Еврочем Тхуашицам. Когда Гахсот, Тория Тазвацли, сапарламент Уарчев не бамде, Рамоден Метвит Адрейко, сапрезидент Уарчев не бамде. Сапрезидент Уарчев не бамде, Тбилисчи, оппозиционного кандидата, Леван Гачечиладзем, мой гой Сарчев не бамде. Чем думаю, что сапарламент Уарчев не бамде, сам Цухарот Чатарда, Исет Понзе, оппозиции Иствис, Рамац Дицилат Ганапироба, Сайрто оппозициури Марцхи, им том ром, из Карколцла Дагмавали, на процессе Амурчева, оппозиция реакции Уробис, та Амурчевлис Хелахла мобилизовала, и Амурчевлис Ромина Чудино Эмбергайера, Ромина Цапрезидента Арчевна Бигайера, Цапрезидента Арчевна Бишемго Эмбергайера, Гайера, Верегарко Эвли Дабне Улеба, оппозиция Урспектши, без Асей, Асей Мохта, Дресра Шейцвала, Дресра Шейцвала, Исром, из политику Ридзала, коалиция Картули Оцнеба, Бидзина Иванишвили Слидерубит, Амурчевна Бистуи, Самзадис Шеудга, Атитвит Адре, то тремде атитве гавлиет, чуен залиан интенсивур шромаши, ме пирадат цота бодишиц макс мосахтели сабуртвалос районис Амурчевлобис, то сим тарум цота гуян шеведи ам ролши, мажоритари кандидатис ролши, винайдан мец пирадат датвиртулу вигавит залиан беори коалициури сакмит, рогорц коалициис лидерис моадгиле, рогорц штабис хемзганели, рогорц залиан беори свасакитхис монгуаребели, ану мы пирада, чем изля, гитхрат, сули пасу из Габловитром, коалиция, момзадебули, амарчев не бистуис, исе, рогорц, арастрос, арцерти, оппозиция Ридзала, аркопила, асе момзадебули. Да, раз шецвис, конкретно, вот, Игиве Иванишулис, пактори, шецвули политику Ривитарба, рогора иса хеба, есть тпилиши, мажоритару арчев не бистуис. Тпилиши, сарчев, но цармат эбис, цинасар, газомва, агат, сукаркуэл, объектор монацемем сунда эмпаре будет. Сколько карк мара чуэни суруэли. Так арис орит объектори монацемеби. Объектория, пируэли, из упрецендентот халфправали шекреба Тбилиси, ромелиц. Чуэн чаватарет, коалиция картули оцнебис организабули, коиздек, чуэн хвайла мертат нахэлт. Тур арауденобис халхи камови да кучаши Тбилиселеби. Меоре, кулевеби ромелсац чуэн цватарепт, схуэби цатаребен, так вайлазе упро если арстум тлад сайме до ту сандо кулевебис, скобис мир чатаре були кулевебис, вона це вимітацьки, срулія дашкарарун, тбилисчі, коаліція, картулі от снеба, нішнолона, дустрепс, національному дзраубас. А чи хеба їм кулевебис, ромбіс адмінець? Ахлаве мога хсенет, ахлаве мога хсенет. Із кулевебі ромеліц, упро сандо методологі тардеба, садац респонденти, Парула дадзлевс хмас, ану мети дацулобис канцда акс да асетикулеви шедегебис гамокуэкнда, то ек 11 пункти тусрепс коалиция картули оцнеба национал моцраобас дгевандели мдгомареобит. Месаме, эс ари динамика, ковели дге национал моцраобистуис нишнавс уарес да уарес шедегс, амито дарченил твен нахеварши, родисац конкретули мажоритари кандидатеби, конкретул саарчену кампанияс чаертвебиан да чуени амоцана титуэул Амурчевелтан шехведра, ту винмес кидев райме дарча гасаркуеби им саболо рагац гауркуевлобебис мохсна да пирвел октомбрс гамарджоба. Рача ехеба автоматурат хтеба ту ара коалиция картули оцнебис популярубис Ирадат Бидзина Иванишвилис популярубис гадасула мажоритарибис мосалуднел шедегебзе, эс асе автоматурат архтеба, маграм чуэн ძალიან დიდი დრო გავლიეთ სწორედ мажоритарибис შერჩევაშიც, да ყოველ კონკრეტული ოლქის სპეციფიკიდან გამომდინარე შევარჩიეთ ის мажоритарები, რომლებსაც გამარჯვების დიდი შანსი აქვთ. Чуэн ვიცით, რომ ირადად ჩვენ, ირადად მე, მომიწევს სერიოზული მუშაობა, სხვებიც ასე არიან განწყობილი, ჩვენ არ თვლით ასე, რომ კოალიცია საქართველოს თბილისში გამარჯვებულია და ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ, მხოლოდ გამარჯვების შედეგს დავველოდოთ. ყოველდღიური შრომა დღეიდან არჩევნების დღემდე კიდევ უფრო გაზრდის მაჟორიტარების ისედაც ფავორიტ პოზიციებს კიდევ უფრო გამყარებს. Შეგვიძლია თუ არა იმის ვარაუდი, რომ პირადად ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი მოახდენს ზემოქმედებას არა მხოლოდ მაჟორიტარულ არჩევნებზე, არამედ ზოგადად არჩევნების შედეგზე? Ეს შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში ოპოზიციის ლიდერის პიროვნება და ვინაობა არის ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვებისთვის, მაგრამ არც ის უნდა დაგვავიწყდეს, რომ ბიძინა ივანიშვილმა სწორედ კოალიციის შექმნა, რომ მრავალპარტიული ერთობის შექმნა გადაწყვიტა, იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცოდა, რომ ამ ბრძოლაში რაც არ უნდა პოპულარული იყოს ერთი ლიდერი, ის ვერ უზრუნველყოფს წარმატებას და გამარჯვებას. ჩვენს ამორჩეველს მოქალაქეებს აქვს ძალიან კონკრეტული კითხვები. Გავიგეთ, ვენდობით ბატონ ბიძინას, ვიცით, მოგწონს,
მაგრამ ვისთან ერთად აპირებს ის ქვეყნის მართვას. Ამიტომ მაჟორიტარების და კანდიდატების ასევე სიაში ვინც იქნება ჩვენი კანდიდატები, მათი როლი ამ არჩევნებში ძალიან სერიოზულია, ჩვენს პასუხისგებლობა გააზრებული გვაქვს, გათავისებული გვაქვს და ამ გადმოსახედიდან, სწორედ ამ პოზიციებიდან მუშაობს დღეს საქართველოს 69 უკვე ოლქში, გუშინ კიდევ ერთ ოლქში დაემართა კანდიდატი, 69 ოლქში მაჟორიტარი კანდიდატები მუშაობენ ამ განცდით. ჩვენ ჩვენი კონკრეტული წვლილი უნდა შევიტანოთ, საბურთალოს ამორჩეველმა უნდა გააკეთოს არჩევანი კოალიცია ქართული ოცნების სასარგებლოდ და ამ შემთხვევაში მისი კანდიდატი დავით უსუფაშვილის სასარგებლოდ. ამ ორივე წარმატების მოპოვება სჭირდება ჩვენი ძალიან მყარი ერთობა. კარგა ხნის წინ ეს იყო თავიდან ბიძინა ივანიშვილის შეთავაზება, შემდეგ ზოგიერთმა ლიდერმა ოპოზიციის ასევე ისაუბრა ამის შესახებ. საუბარი იყო იმაზე, რომ მაჟორიტარებთან დაკავშირებით მოხდებოდა შეჯერება კანდიდატების სხვა ოპოზიციურ ძალებთანაც, ვინც არ არის დღეს კოალიციის წევრი. რატომ ვერ განხორციელდა ასეთი შეთანხმება? თუ არ ჩავთვლით ცალკეულ გამონაკლისებს, როგორც არის მაგალითად სოსო ჯაჭვიანი, კურტანიძე ან გოგი ქავთარაძე? მე პირიქით ვიტყოდი, ცალკეული გამონაკლისების გარდა ყველასთან მოხდა შეთანხმება. კერძოდ კოალიცია დაიწყო სამპარტიული ერთობით, იცით, ახალი პარტია ქართულ ოცნებას. არა, მე კოალიციის გარეთ მდგომ პოლიტიკურ პარტიებს ვიყავი. ამიტომ ბევრი პოლიტიკური პარტია კოალიციას თავად შემოუერთა როგორც პარტია, ამიტომ მათთან ამ ტიპის რაიმე შეთანხმებაზე კი არ არის საუბარი. ისინი არიან კოალიციის პარტნიორები და მათი კანდიდატები და მათ მიერ შემოთავაზებული კანდიდატები დასახელებული არიან ოლქებში. და კალბატონ ნინო ბურჯანაძემ პრაქტიკულად მაგალითად გია ჟორჟოლიანის ინიციატივა მან შეთავაზა ბიძინა ივანიშვილს, ეს იდეა სად არის მისი პარტიის რომელიმე კანდიდატი? იცით, მოვლენებს ცოტან გაუსრებ წინ, იმიტომ რომ გარდა მაჟორიტარული კანდიდატებისა არსებობს პარტიული სია, რომელიც კოალიცია ქართულმა ოცნებამ უნდა წარადგინოს 1 სექტემბრამდე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. ასე რომ შესაძლოა ზოგიერთ კითხვაზე, იმ დღეს კითხვაზე პასუხი ამ სიაში ვნახოთ, მაგრამ მე მოვლენებს წინ, რა თქმა უნდა, არ და ვერ გაუსრებ. ამიტომ პრაქტიკულად უმრავლეს პოლიტიკურ ძალებთან, თუ ფიგურებთან, პიროვნებებთან ამ ტიპის საუბრებმა შედეგი გამოიღო. დარწმუნებული ვარ, რომ ქალბატონ ნინო ბურჯანაძის გადაწყვეტილება ამ არჩევნებთან დაკავშირებით სწორედ ამ ურთიერთობის შედეგიც იყო და მისი ეს გადაწყვეტილება ნიშნავს სწორედ იმას, რომ გარკვეული საერთო ოპოზიციური ინტერესებიდან გამომდინარე გადადგა მან ეს ნაბიჯი, ალბათ სხვა მოსაზრებებიდან გამომდინარეც. საქართველოს გზა, ქალბატონ სალომე ზურაბიშვილი, ვიცით მისი აქტიურობა და მისი განცხადებები კოალიციისთვის წარმატების, ვთქვათ, მოტანის სურვილი და კონკრეტული ქმედებები. ზოგჯერ კრიტიკული მაგალითად ემიგრანტებთან დაკავშირებით. კრიტიკული აუცილებელია, ჩვენ თავად ვართ ერთმანეთთან კრიტიკული, როცა ეს საჭიროა და ქალბატონ სალომე არ იყოს კრიტიკული, ეს აღარ იქნება ქალბატონ სალომე, მაგრამ ძირითად სტრატეგიულ პოლიტიკურ საკითხებში აქაც არის გარკვეული ურთიერთგაგება. ახლა სრული და საყოველთაო ოპოზიციური ჰარმონია და ერთობა ეს ახლა უტოპიური ამოცანებია და ჩვენ არც დაგვისახავს ასეთი ამოცანები. იმიტომ რომ არის და იქნებიან ადამიანები, რომლებსაც სხვა მოსაზრებები აქვს, არ ვიცი, პერსონალური, ჯგუფური, პარტიული, ასეთი ისეთი. ჩვენ მათზე ნაკლებ ფიქრობთ, ნაკლებ დროს ხარჯავთ. მე მგონი მოცემულობა არის ძალიან მარტივი. დღეს საქართველოში განსჯის დრო პრაქტიკულად დასრულებულია. ჩემი აზრით არჩევანის გაკეთებაც უკვე დასრულებულია და მე დარწმუნებული ვარ, საქართველოს მოქალაქეები 1 ოქტომბერს გააკეთებენ ძალიან მარტივ სვლას, ხარს დაუჭერენ კოალიცია ქართულ ოცნებას. საბურთალოზე შეიძლება სხვა მოვლენებს და სხვა პროცესებს ამ ქვეყანაში, ეს პროცესები ყოველთვის იქნება, მაგრამ გავკანდიერდები და ვიტყვი, რომ ცოტა ნაკლებად საინტერესოა ეს ყველაფერი. საბურთალოზე კენჭს იყრის ჯონდი ბაღათურიაც. ნიშნავს თუ არა ეს ხმების გაყოფას ოპოზიციის კანდიდატებს შორის? თუმცა მოდით მთავარ კითხვას პასუხი გავცეთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. თავარ კითხვას დავით უსუფაშვილი გასცემს პასუხს. საბურთალოზე კენჭს იყრის ჯონდი ბაღათურიაც. ნიშნავს თუ არა ეს ოპოზიციურ ხმებს შორის დაპირისპირებას ხმების გაყოფას? მე მგონი სრულიად ნათელია ვითარება დღევანდელი მდგომარეობით. ოპოზიცია, რასაც ქვია, რომელსაც აქვს უნარი, ძალა, რესურსი, რომ შეცვალოს ხელისუფლება, ეს არის კოალიცია ქართული ოცნება. ამიტომ ყველა მოქალაქისთვის ძალიან მარტივია ამ საკითხში გარკვევა, ვისაც სურს ცვლილებები, ვისაც სურს ახალი ხელისუფლება, ვისაც
ელჩი ამოვიდა ის უბედურება რაც ამ ქვეყანაში ტრიალებს ბევრი წლის განმავლობაში მისთვის არჩევანი არის ძალიან მარტივი და მე დარწმუნებული ვარ ეს არჩევანი უკვე გაკეთებული ზოგადია თქვენ პასუხი ბატონო დავით გაიყოფა ხმები თუ არის იმის შანსი რომ საბოლოო ჯუნდი ბაღათურიამ თქვენ სასარგებლოდ დათმოს თავს მე დარწმუნებული ვარ როდესაც საუბრობთ ოპოზიციაზე და საუბრობთ იმ ოპოზიციაზე რომელმაც უნდა შეცვალოს ხელისუფლება მაშინ სრულიად ნათელია თუ ვინა ოპოზიცია და მე არ ამგონია ცვლილების მომხრე ადამიანებს გქონდეთ დღევანდელ ვითარებაში სხვა განზრახვა სხვა ტიპის მოსაზრებები არჩევნებთან დაკავშირებით. ამიტომ ამ საკითხებში ძალიან მნიშვნელოვანია მოქალაქეებმა ის დაინახონ და ის გაიგონ, რომ კოალიცია ქართული ოცნება არა მხოლოდ ზოგადად საქართველოს ფეხზე დაყენებას გეგმავს და შეუძლია, არამედ საბურთალოს პრობლემების მოგვარებაც შეუძლია. საბურთალოს, რომელიც საკმაოდ დიდი ოლქია და მრავალფეროვანი ოლქია. და დიდი ღომში ტრანსპორტის პრობლემა აღტრიონზე, ვაჟაზე, წყალი არაა და გრაფიკითა სოფელ დიღომში მიწებია დაურეგისტრირებელი. ეს კონკრეტული პრობლემები საქართველოს მოქალაქეებმა, კონკრეტულად საბურთალოს სამორჩეულებმა, უნდა დაინახონ, რომ ამ პრობლემების მომგვარებელი ძალა მოდის ხელისუფლებაში. სხვა შემთხვევაში, სხვა არჩევანის შემთხვევაში, პრობლემებად დარჩება. ამიტომ ყველასთვის ნათელია დღევანდელი ვითარება, დარწმუნებული ვარ საბურთალოზეც და ყველა სხვა ოლქშიც. მიუხედავად ნინო ბურჯანძის და სახალხო კრების პოზიციისა, ლაშა ამირეჯიმა, რომელიც ასევე წარმოადგენს სახალხო კრებას, განაცხადა, რომ იმის რომელიმე პარტიის სიით არა მაჟორიტარად იყრისკენ სვაკის რაიონში. არგუმენტი მისი არის ის, რომ მას არ მოწონს თქვენი ქართული ოცნების მაჟორიტარები. რა შეგიძლიათ თქვათ ამაზე? აი, არაფერი არ შემიძლია ვთქვა და არც არაფერი არის ჩემი აზრით სათქმელი. ვაკეში კოალიცია ქართულ ოცნებას ყავს ძალიან სერიოზული კანდიდატი შალვა შავგულიძე. მე ვიტყოდი, არ ვიცი, არ მიყვარს თავად ტრაფარეპტული და მაღალფარდოვანი სიტყვები, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიტყოდი, რომ ქართული ადვოკატურის თანამედროვეობის სინდისი მე ასეთ მოიხსენებდი შალვას. გირგვიანის საქმეს უკავშირდება. არა მხოლოდ გირგვიანის, გირგვიანის საქმით შალვა შავგულიძე უფრო მეტმა მოქალაქემ გაიცნო და თქვა შესაძლოა ეს იყო ერთ-ერთი, მაგრამ გირგვლიანის საქმემდე შალვა ყოველთვის იყო შალვა. ეს იყო უპატიოსნესი ადვოკატი, რომელსაც თავისი პროფესიული ღირსებისთვის არასდროს უღალატია არანაირ მძიმე საქმეში და მე მინდა ვიხილო ასეთი ადამიანები საქართველოს პარლამენტში. არ ვარ ვაკის ამორჩეველი, თორე ჩემი არჩევანი გაკეთებული მექნება. ბატონ დავით, იმ შემთხვევაში თუ მაჟორიტარი კანდიდატი აგებს არჩევნებს, იქნებიან ისინი სიაშიც თუ დარჩებიან პარლამენტს გარეთ? ეს სხვადასხვა ვითარება იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამორჩეველმა იცის შედეგები შეჯამდება ცალ-ცალკე მაჟორიტარულ ოლქებში და მაჟორიტარულ ოლქებში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული ოცნების, კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატმა მიიღოს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატზე მეტი ხმა. ეს აუცილებელია იმისთვის, რომ გამარჯვება იყოს უზრუნველყოფილი. რაც შეეხება სიას, იქ უკვე საერთო ეროვნული მასშტაბით დაჯამდება შედეგები, მაგრამ სიით გასული კანდიდატების რაოდენობა იქნება იმაზე ნაკლები, ვიდრე ზოგადად კოალიციის მიერ პარლამენტში შეყვანილი კანდიდატების რაოდენობა, ხო? ამიტომ ზოგი მაჟორიტარი აღმოჩნდება სიის იმ ადგილზე, რომელიც სიითაც გავა და ზოგი იქნება ამ, ვთქვათ, ბარიერს მიღმა. ასე რომ ამ წუთში ამაზე საუბარი შეუძლებელია. კოალიცია თავის პარტიულ სიას CSK-ში წარადგენს კანონით დადგენილ ვადებში და ზოგ მაჟორიტარს ალბათ ვიხილავთ უფრო წინ, ზოგს უფრო სხვა ადგილებზე. ეს უკვე კოალიციის შიდა შეთანხმების საგანი იქნება. მაგრამ არც ერთი მაჟორიტარი არ იქნება იმ პირობებში, რომ თქვათ, აი სიით გარანტირებული ადგილის გამო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყოველ მანდატს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. მაჟორიტარული ოლქებისში წარმატება, ეს არის საერთო წარმატების წინაპირობა. პროპორციულ არჩევნებში, მოდით ასე ვთქვათ, პრაქტიკულად ყველაფერი გარკვეულია, მაგრამ მაჟორიტარულ არჩევნებში, იქ სადაც ხელისუფლება ტრადიციულად მეტი ბერკეტის მფლობელია ხოლმე, მეტად ახერხებს, იმიტომ რომ 73 საარჩევნო ოლქში სრულიად განსხვავებული კონფიგურაციები შეიძლება წარმოისახოს. იცით ისიც, რომ ჩვენი საარჩევნო სისტემის სერიოზული ნაკლია, რომ მაგალითად 100,000-ზე მეტი ამომრჩეველი საბურთალოზე, ანუ 100,000 მოქალაქე
ერთ კაცს ირჩევს პარლამენტში, მათ 100.000 ეყოლება ერთი წარმომადგენელი და ბევრ სხვა ოლქში 5.000, 7.000, 12.000 საქართველოს მოქალაქესაც ეყოლება ერთი წარმომადგენელი. ანუ ამითი დიდი ქალაქების და დიდი ოლქების ამორჩეველი მნიშვნელოვნად არის დისკრიმინირებული, იმიტომ რომ მის ხმას 10-ჯერ ნაკლები წონა აქვს. ეს არის ჩვენი საარჩევნო სისტემის ერთ-ერთი ნაკლი. რამასობაში ეს იმიტომაა გაკეთებული, რომ ხელისუფლებას ჰქონდა იმისი განცდა, რომ დიდი ქალაქების გარეთ ყველა ოლქში თუ ოლქები ყველა უმეტესობაში მაინც მას ექნებოდა უპირობო უპირატესობა. მაგრამ ჩვენ ხედავთ, ცოტა სხვა სურათია, მაგრამ ჯერ A4-ამდე და რაღაც გამარჯვების შეძახილებამდე, რა თქმა უნდა, შორია ხელისუფლებისგან ველით ძალიან მე ვიტყოდი უღირსქმედებებს, ის რაც უკვე ხორციელდება, ჯარიმები, დაყადაღებები, ანგარიშებზე ინკასოების დადება. მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვენ ამბობთ, პროპორციულ არჩევნებში ყველაფერი გარკვეულია. რა არის კონკრეტულად გარკვეული? რას გულისხმობთ? პროპორციულ არჩევნებში გარკვეულია ის, რომ ქვეყნის მასშტაბით კოალიცია ქართულ ოცნებას ჯამში მეტი ამომრჩეველი უჭერს მხარს, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას. ამას ყველა ტენდენცია ადასტურებს და ჩვენი თვალით ხედავთ და ჩვენს მიერ ჩატარებული კვლევები ადასტურებს და კარდაკარ გამოკითხვა და ძალიან ბევრი სხვა რამ. მაგრამ ეს ერთიანი შედეგი, ეს არის ერთი, მაგრამ იცით, პარლამენტში 77 მანდატი განაწილდება პროპორციული წესით და 73 მაჟორიტარული წესით. ამიტომ ჯამში ვინ არის უმრავლესობაში პარლამენტში, დამოკიდებულია ამ ორი კომპონენტის ერთობლიობაზე. ამიტომ აი ესეთი ისინი თქვათ სენტენციები, რომ აი ხმას ვაძლევ კოალიცია ქართულ ოცნებას, მაგრამ მაჟორიტარად სხვა მირჩევია. ეს ნიშნავს კოალიცია ქართული ოცნებისთვის ხმის არ მიცემას. ანუ იმ სასურველი შედეგის ვერ მიღებას, რაც აქვს ამორჩეველს, რომელიც კოალიციას აძლევს ხმას. ეს ძალიან კარგად უნდა იქნეს გააზრებული, როდესაც აი ორი ბიულეტენის შემოხაზვის მომენტი დადგება. გამომდინარე აქედან, თუ რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის მაჟორიტარული არჩევნები. ფიქრობ თუ არა, რომ ზოგიერთი კანდიდატურა მართლაც შეიძლება იყოს შესაძლებელი? ამის შესახებ ისაუბრა კოალიციის ლიდერმა, თუმცა ჯერჯერობით ცვლილებას ახეზე არ არის. ამ საკითხს, ამ თემას, იმაზე მეტი მსჯელობა თუ მიდის კოალიციაში, ამაზე მეტი აჟიოტაჟი მოყვა, ვიდრე სინამდვილეში ეს საკითხი იმსახურებდა, თუმცა მე რომ დავფიქრდი, მივხვდი რა შეასახო. როგორი მნიშვნელოვანია მაჟორიტარები. მაგრამ ბატონო ბიძინევანიშვილმა თქვა, 68 დასახელებული კანდიდატიდან შეიძლება 1-2 შეიცვალოს. მაგრამ ეხლა ამას რა მოყვა უყურეთ? როცა თქვა 1-2 და არ უთქვამს ეს და ეს, ამ დროს გაჩნდა, ესე იგი, აჟიოტაჟი ყველა ოლქში, რომ იქნება ეს 1-2 ეხება სწორედ ჩემს ოლქში დასახელებულ კანდიდატს. ეს საწიკო მოვიდა სხვა შორის აჭარაში, შესაძლებელი იყო, დაშვებული შესაძლებლობა, რომ შეიძლება შეცვლილიყო რომელიმე მაჟორიტარული კანდიდატი. სულ პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ მსგავსი არაფერი განხილულა არც ერთ ეტაპზე, მას შემდეგ რაც აჭარაში კანდიდატები გამოცხადდნენ საპარლამენტო არჩევნების კანდიდატები. დღეს გამოცხადდნენ იქ უკვე აჭარის უზენაეს საბჭოში იმავე მაჟორიტარულ ოლქებში კანდიდატები. ამიტომ მინდა გითხრათ და ყველას მინდა მიმართო, ვინც გვისმენს, რომ ბატონი ბიძინას მიერ ნათქვამი 1-2 შემთხვევაში შეიძლება შევცვალოთ, ეს ჯერ ერთი ეხება 1 ან 2, ერთი და მეორე, ამის გამო ნუ გვექნება იმისი განცდა, რომ ესე იგი ჩვენთან მოხდება რაიმე შეცვლა, ამან პატარა აჟიოტაჟი გამოიწვია, მე მინდა ყველას მიმართო. მაგრამ მაშინ საზოგადოებაში ასეთი მოლოდინი, თუკი საზოგადოებას აკმაყოფილებს თქვენი მაჟორიტარული კანდიდატები? ორი ორი მიზეზია, იცით, პირველი, შეუძლებელია დასახელდეს რომელიმე ოლქში კანდიდატი, რომელიც თუნდაც კოალიციაში შემავალი ყველა პარტიის მხარდამჭერებისთვის ერთნაირად მოსაწონია. ჩვენი ფუფუნება ისაა, რომ თითოეულ ოლქში შეგვეძლო 3-4 ღირსეული კანდიდატიდან ერთის დასახელება. ახლა როდესაც ერთი დასახელდა, ეს არნიშნავს, რომ ის მიუღებელია სხვებისთვის, მაგრამ ზოგჯერ ხდება ისე, რომ ვინმე სხვა შეიძლება და ყოფილიყო უფრო მისაღები. ამიტომ როდესაც ეს აჟიოტაჟი ატყდა, რომ აი შეიძლება შეიცვალოს იმ ადამიანებმა, რომლებმაც ჩათვალეს, რომ კი ამისაღები ეს კანდიდატი, მაგრამ მე უფრო მისაღებს ვხედავ იქ სხვას და იქნებ ის იყოს, რომ ამაზე წავიდა გარკვეული მსჯელობა. და მაგრამ მეორე და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, ჩვენ სრულად თვალნათლით ვხედავთ, რომ ხელისუფლების სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მსტოვრები ძალიან ხშირად ხელოვნურ აჟიოტაჟს ქმნიან. იმ მართლა ძლიერი
და მომგებიანი კანდიდატი საწინააღმდეგოდ სხვადასხვა ასე ვთქვათ ჯორების და აჟიოტაჟის ასაგორებლად. Ეს ნაცადი ხერხია, ეს ყველასთვის გასაგებია, რატომ ხდება ძლიერი კანდიდატის ჩამოცილება, რა თქმა უნდა ურჩევია ნაციონალურ მოძრაობას. მაგრამ ახლა ჩვენ ეს გვესმის, ჩვენ ძალიან ბევრი მექანიზმი გვაქვს იმისთვის, რომ გადავამოწმოთ ჯორი და მართალი. Მაგრამ სულ რამოდენიმე დღე დარჩა ოფიციალურად კანდიდატების წარდგენამდე და მე დარწმუნებული ეს ყველაფერი დამთავრდება. ბატონ დავით, ბიძინა ივანიშვილმა არ გამორიცხა დღეს, რომ შესაძლებელია ირაკლი ალასანია დასახელდეს, პრაქტიკულად არ გამორიცხა პრეზიდენტობის კანდიდატად, თუმცა ეს სიტყვა მას არ უთქვამს, მან თქვა ერთ-ერთი უზენაესი თანამდებობა. ეს არის კოალიციის ერთობლივი გადაწყვეტილება თუ ივანიშვილის ინდივიდუალური გადაწყვეტილება? Მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ჩემი პირადად დავით უსუფაშვილის 4 წლის წინანდელი არჩევანი და გადაწყვეტილება და ერთხელ გახმოვანებული, რომ ირაკლი ალასანია სწორედ ალიანსი, როდესაც შეიქმნა, რომელიც რესპუბლიკური პარტია იყო ერთ-ერთი დამფუძნებელი, ჩვენ სწორედ ირაკლი ალასანია გამოგვეკეთეთ როგორც ჩვენ საერთო ლიდერად. Და ცოტა მაშინაც იყო საუბრები, პრეზიდენტობის კანდიდატიც იქნება. Ну, ბუნებრივია, ვინც ლიდერი იქნება, ის იქნება პრეზიდენტობის კანდიდატი. ასე რომ, კონკრეტულად ირაკლი ალასანიასთან დაკავშირებით პირადად ჩემს დამოკიდებულებაში ამ თვალსაზრისით ახალი არაფერია. რაც შეეხება ბატონ ბიძინას, ну, მაშინ ბატონ ბიძინა არ იყო აქტიურ პოლიტიკაში, ახლა ერთი წელია ის აქტიურადაა ჩართული. და ისეთ ჩამოყალიბდება ძალიან ბევრ საკითხზე, მათ შორის ასეთ საკითხებს. რაც შეეხება უკვე კოალიციურ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. ჩვენ ამ ეტაპზე მივდივართ საპარლამენტო არჩევნებზე. საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება წინაპირობა ყველა სხვა ნაბიჯის გადადგმის, მაგრამ ჩვენ ვიქნებოდით უპასუხისმგებლო პოლიტიკური ძალა, თუ არ ვიფიქრებდით შემდგომ პროცესზე. იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ უშუალოდ საპარლამენტო არჩევნებით ქვეყნის პრეზიდენტი და ქვეყნის მთავრობა ავტომატურად არ იცვლება. საპარლამენტო უმრავლესობაში საპარლამენტო ქართული კოალიციას იმიტომ ჭირდება, რაც შეიძლება მეტი უმრავლესობა საპარლამენტო არჩევნების შედეგად, რომ მან მოახერხოს მთავრობის შეცვლა. და ეს ყადაღებული თემა, რომ ბიძინა ივანიშვილი რატო ამბობს მაღალ ციფრებს და რატო უნდა რომ იყოს კოალიცია, ასე ვთქვათ, ისეთი უმრავლესობით, რომ რაღაცა ეს ხوار მიანიშნებს რამე სხვაზე, დიქტატორობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მარტივად გას საკითხი. 51%-იანი უმრავლესობა ეს არნიშნავს იმას ჯერ კიდევ ჩვენი მოქმედი მახინჯი კონსტიტუციით, რომ ჩვენ შევძლებთ თუნდაც დღევანდელი პრემიერის შეცვლას, მთავრობის შეცვლას, აღარაფერს ვამობ პრეზიდენტს. ამიტომ პარლამენტში სერიოზული გამარჯვება და წარმატება, ეს არის აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ პარლამენტმა რეალურად მოახერხოს მთავრობის შეცვლა. ამ პროცესი სრულდება თუ იწყება? ერთი პროცესი სრულდება და მეორე იწყება და მეორე გაცილებით არ ვიტყვი. არანაკლებ საპასუხისგებლო. იმიტომ რომ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების შემდეგ იწყება პროცესი მთლიანად ხელისუფლების შეცვლის. ამას უნდა მოყვეს მთავრობის შეცვლა, რომელსაც არჩევნები არ ჭირდება, მაგრამ ჭირდება საპარლამენტო უმრავლესობა 60%-ზე მეტი. ეს ერთი და მეორე, ამას უნდა მოყვეს საპრეზიდენტო არჩევნები, რომელთაც შეიცვლება პრეზიდენტის არამხოლოდ გვარი და სახელი, არამედ სისტემაც. იმიტომ რომ ყველამ ვიცით, ის მოდელი პრეზიდენტობის, რაც სააკაშვილმა დაამკვიდრა, ეს არის მიუღებელი. მიუხედავად იმისა, ხვალ ვინ იქნება არჩეული ამ თანამდებობაზე. ამიტომ კოალიციის საპრეზიდენტო კანდიდატის გამოკვეთაზე მართლა ნაადრევია საუბარი, მაგრამ მე მხოლოდ მოხარული ვარ, რომ ბატონი ბიძინას დღევანდელი პოზიციები ემთხვევა იმ პოზიციებს, რაც ჩვენ ქონდა ძალიან დიდი ხანია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. მთავარ კითხვას დავით უსუფაშვილი პასუხობდა რეკლამის დროა გადაცემაში. რეკლამის შემდეგ ნინა ხატისკაცთან ერთად დაუბრუნდებით. თავარ კითხვას ნინა ხატისკაცი უპასუხებს. ნინა, საღამოშდობის. მოგესალმებით. დაგიყადა ღეს პირადი ანგარიშები, რას უკავშირებთ? საქართველოს ბანკში. მე მგონი დაყადაღება არ ქვია ერთი კონკრეტული მიზეზის გამო. არ მიცდია ჯერჯერობით, თუმცა ბანკში მითხრეს, რომ მე შემიძლია მათი დახმარებით სამუშაო საათებში და მათთან ერთად მათი ნებართვით გამოვიტანო თანხა ჩემი ანგარიშიდან. თუმცა, როდესაც მე ვცდილობ გამოყენებას თანხის, მეუბნება ჩემი, ვთქვათ, ბარათი, რომ ზე ბარათი არ არის ვალიდური და ზე თანხა არ არის. სხვათა შორის ძალიან უცნაური დამთხოვა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პრობლემა გაჩნდა ჩემი სამსახურიდან წამოსვლის მეორე ან მესამე დღეს. 23-ში მე გამოვიყენე თანხა ბარათიდან და 24-დან ან 25-დან უკვე პრობლემა შეიქმნა ორივე ბარათზე, რომელიც ბანკში მაქვს. რას უკავშირებ?
ნამდვილად არ ვიღავი ესე გათვითცნობიერებული ამ საკითხებში, ასეთი ტექნიკური პრობლემა, როგორც ესეთი ბანკებში არ უნდა არსებობდეს. შევთავაზე კიდეც ბანკს ასეთი რა, მოდით რა ხან ტექნიკური პრობლემა ჩემ ანგარიშზე, მე დავხურავ ანგარიშს და გავხსნი ახალ ანგარიშს. მითხეს რომ ახალ ანგარიშზეც ასეთივე ტექნიკური პრობლემა იქნება. მე მგონია რომ ტექნიკური პრობლემა უბრალოდ ჩემ ანგარიშზე კი არა, ჩემ სახელზე და გვარზეა. სწორედ აქედან გამომდინარე, როგორც ნებისმიერი სხვა ადამიანი გავიკითხე თუ კონდა ვინმე მსგავსი პრობლემა და უცნაური დამთხვევა აღმოჩნდა, რომ ძირითადად ოპოზიციური პარტიის აქტივისტებს ან მხარდამჭერებს ან პარტიის წევრებს აქვთ ანალოგიური პრობლემა. აქედან გამომდინარე, თქვა, მე მიჩნდება კითხობ პარტიების შემთხვევაშიც სავარაუდოდ ეს უკანონო იქნება, იმიტომ რომ უნდა არსებობდეს შესაბამისი რაღაც აქტი ან დადგენილება, რომლის საფუძველზეც ხდება თუ ასეთი რამ აუცილებლობას წარმოადგენს. არ გაქვთ პირადად. მე მინდა იმის თქმა, რომ პარტიის შემთხვევაში შესაძლოა ეს არ იყოს ლეგიტიმური, თუმცა ჩემ შემთხვევაში მე ნამდვილად ვცხოვ კითხვას, რა არის საბაბი იმისა, რომ ჩემს ანგარიშებზე არის ისეთი პრობლემა, რომ თითოეული ან ტრანზაქცია ან თანხის გამოტანა უკავშირდება ბანკის თანამშრომელთან კომუნიკაციას და ეს პრობლემა შეიძლება გაგრძელდეს ძალიან დიდხანს. ხომ არ უკავშირებთ თქვენ მეუღლეს, რომელიც არის ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის ვიქტორ ჯაფარიძის საარჩევნო შტაბის ერთ-ერთი მუშაკი? შესაძლოა ესეც იყოს, შესაძლოა ისიც იყოს, რომ ჩემი სამსახური ჯაფარიძესაც რამდენთანაც ჩემ ცოლის ნობილი ასევე დაყადაღებული აქვს ასევე საქართველოს ბანკში ანგარიში. კი, და ზუსტად ისეთივე ანალოგიური პრობლემით, როგორც მე და არა მარტო მას, ბევრ ადამიანს აქვს მსგავსი პრობლემა, ოღონდ პარტიასთან დაკავშირებულს. შესაძლოა ესეც იყოს მიზეზი, ესეც მხოლოდ ვარაუდებია, იმ დანამდვილებით არაფრის თქმა არ შეიძლება. მეორე ვარაუდი ის არის, რომ ჩემი სამსახურიდან წამოსვლა საკმაოდ რეზონანსული იყო და ესეც გარკვეულწილად რაღაც სხვადასხვა მსჯელობის საგანი გახდა, მათ შორის პოლიტიკურ გათავისუფლებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. შესაძლოა ესეც იყოს, შესაძლოა იყოს ჩემი ქრის მომენტი, შესაძლოა ორივე ერთად, თუმცა დანამდვილებით გამიჭირდება პასუხისგაცემა. შეგიხოთ თქვენს ყადაღა, ძალიან მოდურია სიტყვა და ძალიან ბევრი ადამიანის ანგარიში არის დღეს დაყადაღებული. როგორც თქვენ თქვით, როგორც წესი ეს ადამიანები პირდაპირ ან ირიბ კავშირში არიან, როგორც წესი არა რომელიმე სხვა პოლიტიკურ პარტიასთან, რამე ძირითადად ქართულ ოცნებასთან, კოალიციასთან. გამომდინარე აქედან, შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ყადაღა დღეს არის პოლიტიკური ბრძოლის იარაღი და არა სანქცია, რომელიც როგორც წესი რაღაცა შეცდომისთვის ან დანაშაულისთვის ედება ხოლმე ადამიანის ანგარიშებს? შეგვიძლია ვთქვათ, და არა მხოლოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, პოლიტიკური ბრძოლის იარაღი და ძალიან ხშირად უკანონო გზებით პოლიტიკური ანგარიშწორება წინასაარჩევნო გარემოში, ეს უკვე კარგად დამკვიდრებული პრაქტიკა არის. ამ შემთხვევაში უკვე ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბანკიც გვევლინება, ვთქვათ, რაღაც ძალოვანი უწყების ან ვთქვათ შესაძლოა პროკურატურის რაღაც ბრძანებების გამტარებლად, თუმცა ეს არ არის ვთქვათ ერთადერთი საშუალება, რომელი საშუალებითაც ხდება ვთქვათ უკანონო ქმედებები. ჩვენ ყოველდღურად გვაქვს შეხება სხვადასხვა ტიპის პრაქტიკასთან, მაგალითად აი სწორედ გუშინ ვუყურებდი კადრებს თიანეთში, როდესაც უცნობი ადამიანი საკმაოდ აგრესიულად, საკმაოდ უხეშად და მიუღებელი ფორმებით ეწეოდა ხულიგნობას და ზოგ მომენტში მისი ქმედება საშიშიც იყო, ის მანქანას წაატარებდა ხალხ მრავალ ადგილას. მართალია პოლიტიკურმა უმრავლესობამ არ აღიარა მისი კავშირი პარტიასთან, თუმცა მე მიჩნდება ერთი კითხვა, როდესაც ქვეყანაში კრიმინალთან ბრძოლა არის ასეთ მაღალ დონეზე აყვანილი, როდესაც ქვეყანაში მართლაც შესაძლოა მანქანა ღია დატოვა და არ შეგეშინდეს, მე ძნელად წარმომიდგენია, რომ ადამიანი კამერის წინ იქცეოდეს ამგვარად, თუ მას არ ექნება მხარდაჭერა. ზუსტად ხელისუფლების მხრიდან მსგავსი შემთხვევა იყო ლანჩხუთშიც, ნინა გუში, როდესაც გამგეობის წევრმა ძალიან სერიოზული ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა სააგენტო ინფოცხრის ოპერატორს, ეს ადამიანი აღმოჩნდა. კი, ეს არ არის, ეს არ არის პირველი შემთხვევა, არაერთი შემთხვევა არის და სხვათა შორის ეს კამერის წინ მოხდა სხვათა შორის. ამ შემთხვევებში მონაწილეობენ არა მხოლოდ თქვათ უცხო ადამიანები ან ადამიანები, რომლებიც არასოცირდებიან ხელისუფლებასთან, არამედ ასევე ხელისუფლების ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომელთაც არა მხოლოდ ეკრძალებათ ამგვარი ქმედება, მათ ვალდებულება აქვთ უზრუნველყო უსაფრთხოება და ხელი შეუწყონ ამგვარი შეხვედრების ჩატარებას კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში. აქედან გამომდინარე, მთავარი პრობლემა ალბათ ის არის, რომ არ ხდება
ადეკვატური რეაგირება თითოეულ დარღვევაზე. მისი მხრიდან ერთია სახელმწიფო და ხელისუფლება, მაგრამ მეორე არასამთავრობო, მეორე ასევე სახალხო დამცველი, რომელმაც ჩემს გასაკვირად არ გააკეთა განცხადება არც ერთ ამ შემთხვევაზე. დღეს მეაბრძი შეიძლება განცხადება გააკეთდეს ხოლმე მაგალითად არასამთავრობოებიდან მხოლოდ ახალგაზრდა იურისტები გამოეხმაურნენ ლანჩხუთში მომხდარ შემთხვევას. რას ნიშნავს ეს? რატომ არ არის სათანადოდ აქტიური ან არასამთავრობო სექტორი, ან იგივე სახალხო დამცველი ამ ფაქტორებში? გეთანხმებით, უნდა იყოს ყველა ერთად უნდა ვლაპარაკობდეთ ამ საკითხებზე, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები. შესაძლოა ეს იყოს იმასთან დაკავშირებული, რომ ძალიან ბევრი ფაქტია და ყველა ფაქტზე უბრალოდ ვერ ასწრებს ყველა ორგანიზაცია რეაგირებას, თუმცა ერთი რამ ცხადი არის. აი ეხლა იგივე ვთქვათ ის თემა, რომ საერთაშორისო დამკვირვებლები უნდა ჩამოვიდნენ საქართველოში და სულ არის იმაზე მსჯელობა. აი ვთქვათ არ ჩამოდიან, აქამდე სად არიან და ასე შემდეგ. მე მგონი ეს ჩემი მოსაზრება, მე მგონია რომ იმაზე მნიშვნელოვანი, რომ ეუთოს სადამკვირვებლო მისია ან სხვა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები ჩამოვლენ ქვეყანაში ერთი თვით ადრე თუ ორი თვით ადრე, უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ თქვენ და სამოქალაქო საზოგადოების საქმიანობას. წელს როგორც არასდროს იმ ძალიან ბევრი მტკიცებულება არსებობს. დღეს მედია მუშაობს ძალიან კარგად და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ მოვიყვანოთ მაგალითად როგორც რეგიონული მედია საშუალებები, ასევე ვთქვათ ინფო 9, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი მტკიცებულება ვიდეოების სახით. ალბათ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ამ ინფორმაციამ თავი მოიყაროს ერთად და ის დამკვირვებლები, რომლებიც თუნდაც ერთი თვის მანძილზე იქნებიან, 6 კვირის მანძილზე იქნებიან ქვეყანაში, კონდეთ საშუალება, რომ არსებულ წინა თვეების დარღვევებსაც გაეწონ. იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ როგორც წესი დღევანდელ დარღვევებზე და გვავიწყდება ხოლმე ორი კვირის წინ, ერთი თვის წინ მომხდარი ამბები. მე მგონი მთავარი არის ის, რომ არ დაგვავიწყდეს მთელი ამ პერიოდის განმავლობაში განხორციელებული კონკრეტული დარღვევები და გავახსენოთ ხელისუფლებას ყოველდღურად თქვენს, ჩვენს და ყველა მერთად, რომ აი ეს ფაქტი მოხდა. ეს ადამიანი დღეს დადის და არ არის მის მიმართ განხორციელებული ზომები. ან თქვა შესაძლოა იმ მომენტში რეაგირება მოხდა, მაგრამ შემდგომში ის ადამიანი ვთქვათ სხვაგან არის დაწინაურებული, ეს ძალიან დამკვიდრებული პრაქტიკა. ამიტომ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ არ ვილაპარაკოთ მხოლოდ დღევანდელ დარღვევაზე და გვახსოვდეს გუშინდელიც და ორი თვის წინანდელი დარღვევებიც, იმიტომ რომ ამ კონკრეტულმა ზეწოლამ, ან სხვადასხვა ფაქტებმა თავისი მისია შეასრულეს. და ერთი არის ნინა ასეთი ამ სახის დარღვევები, რაზეც ახლა საუბრობთ, მეორეა კიდე უფრო მსხვილ კალიბრიანი დარღვევები, რის შესახებაც რამდენიმე დღის წინ მეცხრე არხმა გავრცელა ინფორმაცია, ეს იყო ჩვენს მიერ მოპოვებული სიები დიდგორობის შემდეგ, თქვენს გაქვთ ეს სიები ნანახი. იყო თუ არა მეცხრე არხის მიერ მოპოვებული მასალა, დიდგორის ველზე მიმოფანტული ადამიანების სიები, წმინდა გამოვლინება ადმინისტრაციული რესურსის არაკანონიერად გამოყენების, თუმცა მოდით მთავარ კითხვას უპასუხოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროს. მთავარ კითხვას ნინა ხატისკაცი უპასუხებს. დიდგორის ველზე მეცხრე არხის მიერ შეგროვილი სიები, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ეკუთვნოდა, არის თუ არა გამოვლინება იმის, რომ ხელისუფლება ადმინისტრაციულ რესურსს კანონგარეშე ფარგლებში იყენებს? თანაც ეს არის ის ფაქტი, რომლის დაფიქსირებაც ჩვენ მოახერხეთ? ალბათ არის ბევრი ისეთი ფაქტი, რომლის დაფიქსირებაც უბრალოდ ვერ ხერხდება. დიახ, არის ადმინისტრაციული რესურსის არამიზნობრივი გამოყენება. აქ სხვა დარღვევებიც არის, აქ არის ამომრჩევლის, სავარაუდოდ ამომრჩევლის მოსყიდვაც და ასევე ძალოვნების უკანონოდ მონაწილეობა წინასაარჩევნო კამპანიაში. აქ რამდენიმე სხვადასხვა ტიპის დარღვევაა, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ნახულობთ ერთის მხრივ ადამიანებს, რომლებიც თქვათ პოლიციის შენობიდან გამოდიან და ისინი იცვან მაისურებს, ნუ ჩაოლებრივი ადამიანები ალბათ არ გამოვლენ პოლიციის შენობიდან და არ ჩაიცვამენ, თუ ისინი თანამშრომლები არ არიან, იქიდან ალბათ ისე ჯგუფურად ვერ გამოვლენ. ამასობრივად დაკავებული თუ არ გამოუშვეს. კი, ნამდვილად, გარდა ამისა, ის ფაქტი, რომ თქვათ იმ დოკუმენტში რეალურად ფაქტობრივი მტკიცებულებები არსებობს, რომ მოხდა ამომრჩევლის მოსყიდვაც, იმიტომ რომ ერთის მხრივ პარტია აღიარებს, რომ ეს იყო პარტიული ღონისძიება და მეორეს მხრივ ამ ფურცლებზე ნათლად ჩანს, თქვათ იქ მემწვადეები, თქვათ მომსახურე პერსონალი.
Services გამწევი აქ არის უკვე გაწეული მომსახურება. Კანონი პირდაპირ ამბობს და ეს კანონი სწორედ უმრავლესობის მიღებულია რომ ყველა ტიპის მომსახურება. Სხვადასხვა კანონი არ აკონკრეტებს რა ოდენობის შეიძლება იყოს ეს მომსახურება და ძალიან თქვათ უტრირებას თუ გავაკეთებთ თვითონ კანონისა წყალსაც თუ შესთავაზებ რეალურად მომსახურების გაწევა, თუმცა ამ დონეზე ალბათ კანონის ინტერპრეტირება არ მოხდება, მაგრამ ეს კონკრეტული შემთხვევა ეს არის ნამდვილად პირდაპირ ამომრჩევლის მოსყიდვა და ამაზე ეს არ იყო პირველი ფაქტი. ასეთი ტიპის ღონისძიებები მანამდეც განხორციელდა, რამდენიმე ერთი კვირის წინ დაახლოებით ან ორი კვირის წინ ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას ჰქონდა მსგავსი მასპინძლობა ამომრჩევლებისთვის. Რეაგირება აუცილებლად უნდა მოყვეს და დღეს არის ყველაზე დიდი პრობლემა სწორედ ამ კუთხით, რომ ადეკვატური რეაგირება და შერჩევითი სამართალი ვთქვათ არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც დღეს არსებობს. Და სხვათა შორის, როდესაც ჩვენ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებზე საუბრობთ, ეუთოს ის მისია, რომელიც საჭიროებათა შეფასების მისია, რომელიც საქართველოში იყო ჩამოსული და მარა თქმა უნდა დადო დასკვნა და ეს დასკვნა საჯაროა, იქ სწორედ ამ პრობლემებზე არის საუბარი. იქ არის საუბარი იმაზე, რომ ხდება ადმინისტრაციული რესურსის არამიზნობრივი გამოყენება, პოლიტიკურ ოპონენტებზე ზეწოლა, ის რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური იყენებს შერჩევითად ახორციელებს ღონისძიებებს და ზოგ შემთხვევაში ძალიან გადაჭარბებულია მისი რეაგირებები. აქ საუბარია იმაზე, რომ სანქციები არის ძალიან დიდი ოდენობის და კოლოსალური თანხის. ეს პრობლემები ამ წინასწარი შეფასების მისიის დასკვნაში არის უკვე მოცემული. მე ერთი თვალის გადავლებით შევადარე 2010 წლის მისიის შეფასების დოკუმენტსაც და მომეჩვენა, რომ 2012 წლის უფრო მეტ კრიტიკას შეიცავს და პრობლემებს აფიქსირებს, ვიდრე 2010 წლის არჩევნებში. Санкციებთან დაკავშირებით ერთია ის სანქციები, რაც უწესდება ოპოზიციას ამა თუ იმ დარღვევისთვის, რომელიც ხშირ შემთხვევაში არ არის დადასტურებული, ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისთვის არ არის ცხადი. მეორეა სანქცია, რომელიც აი თუნდაც ამ დიდგორობის შემთხვევაში დაიწესა თვითონ ნაციონალურმა მოძრაობამ, მათ გაავრცელეს, როცა ჩვენი ინფორმაცია გახდა საჯარო, მათ უკვე გაავრცელეს ძალიან კონკრეტული განცხადება, სადაც ამბობენ, რომ საკუთარ თავს ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შეზღუდვის მაღალ სტანდარტს უწესებენ და ამავე განცხადების თანახმად პარტიის ფონდიდან თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტს სრულად უნდა აუნაზღაურდეს დიდგორობის დღესასწაულისადმი მიძღვნილი საჯარო კონცერტის ორგანიზებისთვის გაღებული ხარჯები. Არის თუ არა ეს საკმარისი სანქცია ასეთ დარღვევასთან, როდესაც გვაქვს საქმე? ეს არ არის სანქცია, სანქცია სხვაგვარი არის. თანხების დაბრუნებაზეა მხოლოდ საუბარი. დიახ, სანქცია უნდა იყოს სხვაგვარი, ამომრჩევლის მოსყიდვაზე არის აბსოლუტურად სხვა სანქცია, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე სხვა ტიპის სანქცია, როდესაც ხდება უკანონო შემოწირულობა. ანუ რეალურად პარტიამ თავის თავს ნამდვილად არ უნდა დაუწესოს ეს არსებობს კანონი და კანონის ინტერპრეტაცია იმგვარად უნდა ხდებოდეს, როგორც კანონშია ჩანაწერი და ანუ ამ შემთხვევაში კონტროლის პალატას უნდა მოხდინა. რა თქმა უნდა, კონტროლის პალატის რეაგირება საჭირო იყო და პროკურატურის მონაწილეობას, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, აქ იყო ამობრჩევლის მოსყიდვის ფაქტები და რეალურად ეს უკვე სისხლის სამართლის დანაშაულია და აქ უკვე პროკურატურა უნდა ჩარეულიყო. დღეს ჰქონდათ შეხვედრა არასამთავრობოებს, სადაც ისინი გარკვეულ წესებზე შეთანხმდნენ და რომ უნდა გააკონტროლონ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. რამდენად რეალურია ძალიან რეალისტური სიტუაციიდან გამომდინარე, რომ ეს საერთოდ მოხერხდეს? ფაქტები არის უკვე საკმაოდ ბევრი. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უკვე დაიწყო. მაგრამ ფაქტები არის უკვე მომხდარი ფაქტები, ნინა, და არის ის, რაც ჯერ არ მომხდარა. აი ამის კონტროლი, პრევენცია რამდენად შესაძლებლად მიგაჩნიათ? პრევენცია იქნება შეუძლებელი, თუ მომხდარ ფაქტებზე არ მოხდება რეაგირება. აი დღეს ნახეთ თქვენი ეთერით სწორედ კადრები, როდესაც ადგილობრივი თვითმართველობის გამგეობის თანამშრომელი გამოდის თავის კაბინეტიდან და გადაჭრელებულია პარტიული ნიშნები. აუცილებლად უნდა გავახსენოთ ამომრჩევლს კანონის ჩანაწერი, რომელიც ამბობს, რომ საჯარო მოხელეს ეკრძალება კამპანიაში მონაწილეობა სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას და ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ მას არ შეუძლია უბრალოდ კაბინეტში ქონდეს პარტიული მასალა, არა თუ გამოკრული, მას მაგიდაზეც არ უნდა ეტოს. უნდა იყოს გამიჯნული სწორედ მისი სასაჯარო საქმიანობა
პარტიული საქმიანობისგან. Ეს არის იგნორირებული და არა ერთ კონკრეტულ შემთხვევაში. Პრევენციაზე მე უბრალოდ ზედმეტად მიმაჩნია საუბარი მაშინ, როდესაც ფაქტები არის არა ერთი. Უკვე შეიძლება ითქვას ათეულობით და უფრო მეტიც და რეალურად ჩვენ არ ვხედავთ რეაგირებას. Სწორედ აქედან გამომდინარე ძალიან ძნელია სამომავლო პრევენციაზე საუბარი, თუ ადამიანები, რომლებიც ამას ჩადიან, მათ აქვთ შეგრძნება, რომ ისინი არ დაიჯებიან და ეს მათ გაუვათ, იმიტომ რომ იციან, რომ ეს მხოლოდ პარტიული, თქვა, საქმიანობა არ არის და ეს მათ აქვთ მფარველობა ხელისუფლებისგან. თქვენი აზრით, აქ თუ არა მფარველობა ხელისუფლებისგან, ეგრეთ წოდებულ ალისტრახოებს, ეს სინდრომი გახდა ძალიან აქტუალური ბოლო პერიოდში, ანტიგმირი ალისტრახო, რომელიც დაზდევს ჟურნალისტებს, არის თვითონაც კამერი და მიკროფონი შეიარაღებული. საოცარი ზეწოლის ქვეშა აქცევენ ისინი ინფოცხრის, მეცხრე არხის ჟურნალისტებს, რეგულარულ რეჟიმში მუდმივად უშლიან ხელს საქმიანობაში. და ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო უშიშროების საბჭოს მდივნის გიგა ბოკერიას კომენტარი ამაზე, რომელიც ერთ-ერთ უცხოურ გამოცემას მიცა. ბოკერი ამბობს, რომ კაცები, რომლებიც დუგლაძეს დაზდევენ, არიან კონკურენტი რეპორტიორები. არ დახშირ შემთხვევაში არც იყო ცნობილი საერთოდ ვის წარმოადგენდნენ ისინი, რომელ მაუწყებელს თუ რომელ მედია საშუალებას და რომ მათ მიბაძეს ოპოზიციური მედია საშუალებების აგრესიულ მეთოდს. უშიშროების საბჭოს მდივნის შეფასებით ეს ახალი ტაქტიკა თავად ინფო-9-დან დანერგა და მერე ამაზე ასე ირეაგირეს, გადაიღეს მათი ქცევა ადგილობრივ საჯარო მოხელეებთან. ანუ ბოკერი ამბობს, რომ როგორც საჯარო მოხელეს ექცევა ინფო-9-ის ჟურნალისტი, თუმცა მე არ მინახავს არც ერთი კადრი, სადაც ვინმე დაზდევს საჯარო მოხელეს ისე, როგორც ამას აკეთებენ ეს გაურკვეველი წარმოშობის კამერიანი ადამიანები. რამდენად ადეკვატურია ესეთი კომენტარი უშიშრობის საბჭოს მდივნის მხრიდან და საერთოდ რა რეაგირება შეიძლება ასეთ ფაქტებს მიეცეს? ადეკვატური ნამდვილად არ არის და ეს არ არის ერთადერთი მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც მსგავს კომენტარებს აკეთებს. სხვადასხვა თანამდებობის პირები ცდილობენ ძალიან ლამაზად გაამართლონ ამ მართლაც უღესი ადამიანების საქციელი, სწორედ ამას ნიშნავს და იმას ნიშნავს, რომ ადეკვატური გარემო არ არსებობს რეგიონებში. შეხვედრები რეგიონებში პოლიტიკური პარტიების საქმიანობა, ოპოზიციური პარტიების საქმიანობა არაადეკვატურ გარემოში მიმდინარეობს. მე თავად ვიყავი სვანეთში, როდესაც ქართული ოცნების ოფისის გახსნა მიმდინარეობდა. მე სულ შემთხვევით გამოვედი იმ ადგილას, ეს იყო ცენტრალურ ნაწილში მესტიის დასახლების და რეალურად ოპოზიციის საუბარი მიდიოდა უნისონში მართველი პარტიის მაისურებში ჩაცმულ ადამიანებთან ერთად. ეს იყო სრულიად არაადეკვატური გარემო და ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა. ამაზე ხელისუფლების მხრიდან არ ხდება რეაგირება და ეს ითვლება ძალიან ნორმალურ გარემოდ. სად არის უწყებათაშორისი ჯგუფისგან რეაგირება იმაზე, თუ რა ხდება ანაკლიაში? არსებობს ფაქტები ამასთან დაკავშირებით, არსებობს ადამიანების ჩვენებები, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი სწორედ პარტიული აქტივისტების მიერ არიან მობილიზებულები და ისინი შემდგომ მართველი პარტიის ოფისში მიდიან. არის ძალიან ბევრი ვიდეო ჩანაწერი, აუდიო ჩანაწერი, რომ საჯარო მოხელეები თავის დაქვემდებარებულებს თხოვენ ხელმოწერებ შეგროვებას. ესეც უკანონო, ძალიან ბევრი უკანონო ქმედება. რეაგირება არ მომხდარა არც უწყებათაშორისი ჯგუფის მხრიდან და არც სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მხრიდან. რომ ჩამოსულიყვნენ გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიები, იქნებოდა თუ არა ანალოგიური ვითარება? გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისია ჩამოვა. ჩამოვა 6 კვირის გრძელვადიანი. ასე ქვია, ეს არის ტიპიური სადამკვირვებლო მისია ეუთოს ოდიტის მისიისთვის. 21-ში და 22-დან იწყებს საქმიანობას აგვისტოს გულის. დიახ, სამწუხაროდ ეს არის დანერგილი, მეტნაკლებად დანერგილი პრაქტიკა. მათი სადამკვირვებლო, ჩვეულებრივი სადამკვირვებლო მისიები არიან 6-დან 8 კვირამდე ქვეყანაში და ჩვენ სხვათაშორის წლევანდელი მისია არაფრით არ განსხვავდება 2010 წლის მისიისგან. ეხლაც დაგეგმილია, რომ ჩამოვა 28 გრძელვადიანი დამკვირვებელი და 350 მოკლევადიანი დამკვირვებელი. სწორედ ასეთი ციფრი იყო 2010 წელში, 2-11 იყო გრძელვადიანი დამკვირვებელი. თუმცა საუბრობენ იმაზე, რომ განსხვავებული იქნებოდა წელს სადამკვირვებლო მისია და იქნებოდა უპრეცედენტო. იცით რა, ნამდვილად არ არის განსხვავებული, იგივე მასშტაბებია, მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენ გვაქვს გამოცდილება საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებისა, მე არ მაქვს დიდი მოლოდინი, რომ მათ შეუძლიათ, მათ ყოფნა შეუძლია
განსაკუთრებული პრევენცია მოახდინოს რაიმე ქმედებებისა. Მე უფრო მნიშვნელოვანი მგონია სწორედ ის, რომ მედია საშუალებებმა და სამოქალაქო საზოგადოებამ, არასამთავრობო ორგანიზაციებმა შეასრულონ თავისი დავალება, საშინაო დავალება ზედმიწევნით. ასახონ ყოველი დარღვევა, რაც შეიძლება მეტი მყარი მტკიცებულებით. ეს სრულიად საკმარისი იქნება იმისათვის, რომ აქ ჩამოსული ის გრძელვადიანი დამკვირვებლები, რომლებიც აგვისტოს ბოლოს ჩამოვლენ, გაეცნონ აქამდე არსებულსი. ჩამოდის სექტემბერში მხოლოდ. კი, გეთანხმებით, თუმცა სწორედ იმის თქმა მინდა, რომ არასოდეს არ აქვს საერთაშორისო დამკვირვებელს იმაზე მეტი ინფორმაცია, რაც ჩვენ ადგილობრივებს. იგივე ის საერთაშორისო დამკვირვებლები და გრძელვადიანი მისიის წარმომადგენლები, მე მახსოვს წინა არჩევნებზე ასე ხვდებოდით ხოლმე ერთმანეთს რეგიონებში, ჩდებოდით ერთად და ვუზიარებდით თქვა ერთმანეთს ჩვენს რაღაც სხვადასხვა ან მიგნებებს ან დარღვევებს. და მე ყოველთვის დაბეჭდილება მქონდა, რომ ჩვენ გაცილებით უფრო მეტი ინფორმაცია გქონდა და ეს არც არის გასაკვირი. ახლა წარმოიდგენთ რეგიონში რო იქნება ერთი წყვილი გრძელვადიანი დამკვირვებელი, როგორ შეიძლება მათ მეტი რესურსი ქონდათ და მეტი ინფორმაცია, ვიდრე ჩვენ თქვა იგივე მედია საშუალებებს, რომელსაც ყავს ძალიან ბევრი ჟურნალისტი და არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელსაც ცოტა მეტი თანამშრომელი მაინც ყავს, ვიდრე თქვა ორი კაცი თითო რეგიონში. აქედან გამომდინარე ყველაზე მნიშვნელოვანია სწორედ ის, რომ კარგად ავსახოთ თითო ფაქტობრივად ყველა ის კონკრეტული დარღვევა და ეს იყოს იმდენად დეტალიზებული და არგუმენტირებული და სავარაუდოდ ეს უნდა იყოს მათთვის გასაგებ ენაზეც. ეს საკმარისი იქნება იმისათვის, რომ აქ ერთი თვით, ექვსი კვირით ან თუნდაც ორი კვირით მყოფი დამკვირვებელი გაეცნოს აქამდე გავრცელებულ პრაქტიკას და როგორც მე უკვე აღნიშნე, წელს უპროცენტოდ ბევრი მასალა და მტკიცებულებაა და ეს გამოიხატება ძირითადად აუდიო და ვიდეო მასალებში და ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია და შემდგომში უკვე ბოლო კვირებში ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდოთ, როგორც დღეს ჩვენ ამ მრჩელოს ვაწვდით ამ ინფორმაციას იმ სადარკვევულ მისიებსაც, რომლებიც აქ იქნებიან. ისინი ამ შემთხვევაში მოახერხებენ რეალური სურათის დანახვას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, მოწყობა. თავარ კითხვას ნინა ხატისკაცი პასუხობდა, მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობ რომ გვიყურებთ.